ემიგრაციის ერთი პერიოდი საბჭოთა კავშირში იყო ასეთი, რომ ისინი თვირთავდნენ მატარებელს და დეპორტაციას უკეთებდნენ მოქალაქეებს. შემდგომ აღმოჩნდა, რომ ეს მოქალაქეები, რომლებმაც ან თავისით გაასწრეს, ან თავად გააძევეს, ამ მოქალაქეებს აღმოაჩნდათ, რადგან მათი დიდი ნაწილი ინტელექტუალები იყვნენ, იმის უნარი, რომ ეწარმოებინათ ანტისაბჭოთა კომპანიას საზღვარგარეთ და რა თქმა უნდა ეს არავის არ მოსწონდა საბჭოთა კავშირში. შემდგომ მათ იტაცებდნენ, საკონცენტრაციო ბანაკებში წამლავდნენ, ღამე გაყავდათ და ცოცხლად მარხავდნენ, ხვრეტდნენ და ასე შემდეგ. და თქვენ მოგძებნეთ ერთი დოკუმენტი, რომელიც სტალინის მიმართ დაწერა ვინმე უნშხლიტმა, ის უნშხლიტმა, რომელიც თარიღდება 1922 წლის 22 აგვისტოთი და შეეხება 217 ადამიანის დეპორტაციას, ქვეყნიდან განდევნას მატარებლად. ძალიან საინტერესო დოკუმენტია. ეს გახლავთ ხარშთავ რიცხვი. რა არის საჭირო იმისთვის, რომ 217 დრუსი ინტელიგენტი გაძევებული იქნას რუსეთიდან? სავიზო ღირებულება 59 მილიონი მანეთი. 48 საათი გზა და კვება 8 მილიონი მანეთი. მოსკოვის სებეჟი ბერლინი. მატარებლის ბილეთი მოსკოვის სებეჟი 15 მილიონი მანეთი, სებეჟი ბერლინი 13000 გერმანული მარკა. სებეჟიდან ბერლინამდე დამატებითი ხარჯები 2000 გერმანული მარკა. მათ როგორც წესი მიყვებოდათ ხოლმე ვინმე პასუხისგებელი პირი, მესამე კატეგორიის პოლიტმუშაკი, რომლის თვიური ანაზღაურებაც განისაზღვრა 5000 გერმანულ მარკად და იქ არის მინიშნება, რომ 1000 გერმანული მარკა შავი ბირჟის კურსის მიხედვით 6-7 მილიონ მანეთს უდრის. სულ გასახლებას ექვემდებარება 67 ადამიანი მოსკოვიდან, 53 პეტროგრადიდან და 77 უკრაინიდან. საერთო ჯამა შეადგინა 217. აი წარმოიდგინეთ, რამხელა ხარჯი იყო მხოლოდ 217 ადამიანის გასახლება ეს მაშინ, როდესაც საბჭოთა კავშირში ეკონომიკა ფაქტურად არ არსებობდა. ძალიან საინტერესო წერილია ერთი, ფედორ სოლოგუბი გახდა ასეთი საინტერესო მწერალი რუსი, რომელმაც კამენევს მისცერა წერილი იმისთვის, რომ კამენევი დახმარებოდა მას და მის ოჯახს, მის მეუღლეს ანასტასია ჩეპუტაროვსკაიას, რომ გამგზავრებულიყვნენ საზღვარგარეთ. დახმარებოდა რა უნდა გაეცა ამის ნებართვა. ნუ წერს წერილში სოლოგუბი, რომ არაერთხელ მიწერეულ ლუნაჩარსკის და ტროცკისო, მაგრამ პასუხი არ მაქვსო, საგმე იმაშია, რომ ანასტასია ჩეპუტაროვსკაია ჩემი მეუღლეო ძალიან ავად არისო და მე მაქვს ძალიან ბევრი ტექსტი დაწერილიო. 25 წელი მუშაობდი როგორც მასწავლებელიო, ჩამომართვესო პენსია, ჩამომართვესო დაზღვევა, ჩამომართვესო სახლი, აგარაკი რომელშიც ცხოვრობს, ერთად შაქარი და ჩაი, შაქარი და კარაკი არასდროს არ გვაქვსო, ამიტომ რიგრიგობით ვიდულობთო. და ნასთავარია, ფასები მასე არის ძალიან არარეგულირებადიო ამ პროდუქტებზე. და ძალიან ძიმე ფინანსურ მდგომარეობაში მიყოფები, თუ შეიძლება მოგცეთ ნებართვა, რომ გამომგზავრდეთო. მით უფრო რომ საზღვარგარეთ მაქვს ისეთი ნაცნობობა, კონტაქტები, რომლებიც მზად არიან გამოსცენ, დამეხმარონ და გამოსცენ ჩემი ნაწარმოებებიო. 2-3 თვით ვითხო ნებართვას, რომ დავდო საბჭოთა რუსეთიო, პირველ რიგში ჩემი და ჩემი მეუღლის საკურნალო ღონისძიებების ჩატარების მიზნით და შემდგომ უკვე ჩემი სამწარმო საქმეების მოწყობის მიზნით. თხოვნა არ იქნა დაკმაყოფილებული. ძალიან საინტერესოა, მოგვიდა მოქალაქე მიაკოტინის ხელწერილი, რომელიც მან გპუ-ს დაუწერა, რომ ხელწერილი ეძრევა მიაკოტინ ვენედიქტ ალექსანდროვიჩის მიერ გპუ-ს იმისთვის, რომ იგი
იღებს ვალდებულებას დატოვოს რუსეთი თავის ხარჯზე. მას შემდეგ რაც მას განთავისუფლებენ, შემდგომ 7 დღის განმავლობაში ყველა პირადი დოკუმენტის ლიკვიდაცია მოახდინოს და 7 დღის თავზე აი ყველა საქმეს რომ მოამთავროს, მივიდეს გპ-ს ხელმძღვანელობასთან იმისთვის რომ მოხდეს მისი დეპორტაცია და თან ყველაფერს არ მოახდეს, იმზად არის მიიღოს ნებისმიერი დასჯა, რომელიც კანონით იქნება მის მიმართ წაღებული. თქვა და აიხენვალდმა დაწერა იგივე ის ხელწერილი, რომ მე წერ ხელწერილს იმის საფუძველზე, იმის დასამტკიცებლად, რომ არ დაბრუნდები რუსეთის ტერიტორიაზე საბჭოთა ხელისუფლების ნებართვის გარეშე, თუ არა და თანახმარ დავაკუნდება რომ უმაღლეს დასჯას, რომელიც იქნება კანონის მიერ ჩემს მიმართ განსაზღვრული. კიდევ ერთი ძალიან საინტერესო დოკუმენტი ვნახეთ, ლუნაჩარსკის წერილი, რომელიც წერს გორბუნოვს მეცნიერების შესახებ. რამდენიმე მეცნიერზე. საქმე იმაშია, რომ სოვნარკომმა მისწერა ლუნაჩარსკის რამდენიმე მეცნიერის შესახებ სთხოვა მოეწერა მისი აზრი. და ლუნაჩარსკი დაწერა, რა თქმა უნდა, თავისი შეხედულებები და თქვათ გაითვალისწინოთ, რომ ამ შეხედულებების საფუძველზე ადამიანები არ დარჩებოდა თავის სამდებობაზე, თანამდებობას გულისხმობდა პარაპოლიტიკურს არ მეცნიეროს, ან იქნებოდა დაპატიმრებული უკეთეს შემთხვევაში, უარეს შემთხვევაში იქნებოდა მოკვდინებული ან გაუჩინარებული. და აქ მოხდნენ ისეთი აკადემიკოსები, როგორებიც იყვნენ აკადემიის მეცნიერებათა აკადემიის ვიცე-პრეზიდენტი სტეკლოვი, აკადემიკოსი იოფე, აკადემიკოსი კონი, აკადემიკოსი პლატონოვი, შერბაცკი, ფერსმანი, ბეხტერევი, ბენუა, კუსტოდიევი, პროფესორი ლევინსონ ლესინგი, აკადემიკოსები რომანოვები, შუკო, ხომინი და პრეობრაჟენსკი, ლიტერატორი ბლოკი, პოეტი ალექსანდრე ბლოკი. აი ამ ტექსტს რომ წაიკითხავთ, რა თქმა უნდა, ხა ეს დიდი ტექსტია და მე აქ არ შეიკითხავთ ამ ტექსტს, სემინარზე გავარჩევთ. თქვენ ნახავთ, რომ რამდენად სუბიექტურია ლუნაჩარსკი თავის შეფასებაში. ძალიან ხშირად ის უთითებს ასეთ რამეს, რომ მან თავად მოინდომა ჩემი გაცნობა, რომელიმე აკადემიკოზე ან პროფესორზე წერას. ანუ ლუნაჩარსკის თვალში ეს არის უპირატესობა, რომ მისი ლუნაჩარსკის გაცნობა თავად მოინდომას. ასევე კიდე ერთ-ერთი მახასიათებელი აქვს პროფესორების წერს ესეთ რამეს, რომ ჯერ კიდევ რევოლუცია არ იყო დამდგარი, როდესაც ეს პროფესორი ახტაცებით შეეგება რევოლუციას. თუ დამდგარი არ იყო, როგორ შეეგება ეს პროფესორი ახტაცებით რევოლუციას? კიდევ წერს, რომ რამდენიმე პროფესორზე წერს, რომ ძალიან ცნობილი მსოფლიო პროფესორები არიან და მართლა მოპრობთხილად არის საჭირო, მიხედვით იმისა, რომ ძალიან ცნობილები არიან, მორალურად არასტაბილურები არიან და მათი ნდობა დიდ სიცხეს საჭიროებს და საჭიროა მათზე დაგვირვება. კუსტოდიევზე წერს, რომ ერთ-ერთი ყველაზე დიდი თანამედროვე მხატვარიაო, ძალიან მჭირდაო, მე გარკვეულწილად დავეხმარეო, მაგრამ არ ვიცი ეს გამოადგა თუ არაო. ლუნაჩარსკის დახმარებაც ესე იყო, როგორც აი სოლოგუბის წერილი რომ ნახეთ, რაც გამოიხატებოდა თვითონ ლუნაჩარსკიმა წარიცოდა. ყოველთვის ჰქონდა რაღაც დემოკრატიული გადახრებიო და ეხა როგორ არის, არ ვიცი. აი თქვა რომანოვ შუკოს და ფომის და პრეობრაჟენსკის ესე ახახელებს, რომ ახასიათებს, რომ ისინი ყველანი რევოლუციის პირველივე დღეებიდან ჩვენ სამსახურში არიან და პირად ჩემს მიმართ სიმპატიურად არიან განწყობილები, მეც მათ მიმართ და სწორედ მე დავასაქმე ისინი და ასე შემდეგ. თქვათ ლევინსონ ლესინგზე ამბობს, რომ კარგი მეცნიერია, სუფთა ამერიკული ტიპის და აქვე აღნიშნავს, რომ ამერიკაში მიიღო განათლებაო. უფრო საყურადღებოა მასთან ურთიერთობა, იმიტომ რომ ჩვენი და ძალიან ცბიერი ხასიათის აქვს. ანუ ბლოკის შემოქმედებაზეც ესე წერს. ბრწინვალე პოემა 12 დაწერაო, სადაც რევოლუცია არის გამოხატულიო. თავისებური მიდგომა აქვს ყველაფრის მიმართო, რევოლუციის მიმართ ყველაფერში, რასაც წერსო. უფრო
ნიჭიერია, ვიდრე ჭკვიანი, ეს ახასიათებს. გარასდა ბოლე ტალანტლივენ ჩემ უნო. და ერთ კვირაშიო გვირდებითო, რომ კიდევ დამატებით ინფორმაციას მოგაზრდოთ, ანუ აი ესეთი დამოკიდებულება იყო მეცნიერების მიმართ საბჭოთა რუსეთში. ჩვენ სემინარზე კიდევ ბევრ დოკუმენტს გამიხედავთ, გვაქვს ძალკე თემა ანა ახმატოვას მიმართ საბჭოთა კავშირის მიერ წარმოებული რეპრესიები, როგორი იქნა მისი მეუღლე დაჭერილი და დახვრეტილი, პირველი მეუღლე გუმილოვი, შემდგომ როგორი იქნა სამჯერ დაპატიმრებული მისი შვილი, რომელიც ისტორიკოსი იყო, დაპატიმრებებს შორის დისერტაციებს იცავდა, სხვათა შორის მისი შვილი ლევ გუმილოვი ამბობდა, რომ პირველათო მამის გამო დამიჭირესო, მეორედ დედის გამოო და მესამედ უკვე ჩემი დამსახურებების გამოო. ზოგადად ცენზურა, ახმატოვა და ცენზურა კიდევ ცალკე თემაა. რამდენი წიგნი აიკრძალა, თითო წიგნი რო 14 ჯერ აიკრძალა და ასე შემდეგ. ძალიან საინტერესოა, როგორ ებზოდა ახმატოვა ცენზურას. ერთი ესეთი შემთხვევაც არის ცნობილი, რომ გარდა იმისა, რომ როგორც იქნა გამოსცეს მისი ერთი ლექსი დაკრებული და რა თქმა უნდა არის ლექსების თანმიმდევრობა. იმიტომ რომ თავის დროზე ერთ-ერთ ჟურნალში გამოქვეყნებულ ახმატოვას და ზოშენკოს ტექსტებს მოყვა ძალიან დიდი აჟიოტაჟი და დაიწყო განხორციელდა ამ ორი მწერლის მიმართ დიდი რეპრესიები. და ამის შემდგომ როდესაც ახმატოვას ძალიან გაუჭირდა, დაუწერა რამდენიმე ლექსი სტალინს. ეს ლექსები რა თქმა უნდა წინმოათავსეს, ხოლო იქამდე კი ახმატოვას პოეზია იყო ბუდუარული პოეზია, ეროტიკული პოეზია. რაც იმას მიუთითებს, რომ ამ რეცენზიის დამწერს არ ქონდა ახმატოვას პოეზია წაკითხული, ან ზოგადად პოეზიის შეფასების საშუალება არ ქონდა. შემდგომში როდესაც მოახდინეს ერთი რუსი კომპოზიტორის ახმატოვას რეაბილიტაცია, არ მოახდინეს ზოშენკოს რეაბილიტაცია და ზოშენკო ამას სიცოცხლის ბოლომდე ძალიან განიცდიდა. სხვათა შორის ახმატოვა თვითონ ძალიან კარგი შეხედულების იყო ზოშენკოს მოდაცემებზე და როდესაც პროზაული ტექსტი დაწერა ერთი, იმიტომ რომ არასდროს პროზაში არ მუშაობდიო წერს მოგონებებში, წაუღო ეს ტექსტი და დაუძახა სთხოვა ზოშენკოს მოსვლა. ახმატოვაც ეს, რომ ზოშენკომო რაღაცები წამაშლევინაო, აქა-იქ შემისწორაო და მერე თქვაო, რომ ხო, ნუ ეხა არ აუშავს ამ პროზაულ ტექსტს. ამდენ გორი წაიკითხოთ ახმატოვას პროზა, ნამდვილად განსუფთებით, რა დიდი ესთეტური ღირებულების მქონე ტექსტები ეკუთვნის მის კალამს. ცალკე თემაა, რა თქმა უნდა, მარინა ცვეტაევა, ამასაც სემინარზე ვისაუბრებთ, რომელიც საბჭოთა კავშირმა თვითმკვლელობამდე მიიყვანა, რომელიც ბოლოს სიცოცხლის ბოლო კვირებში ითხოვდა, რომ ლიტფონდში მრეწყავად მაინც გამომიღავით რაიმე სტატიო. და შემდგომ თვითმკვლელობით დაასრულა სიცოცხლე. და ძალიან ბევრი მწერალი რუსი, ეს იყო ზოგადად ეს პერიოდი, იყო წინარე პერიოდი რუსული ლიტერატურის. ცალკე თემა პასტერნაკი და ცენზურა. საერთოდ საინტერესოა პასტერნაკი სხვადასხვა კუთხით. საინტერესოა პასტერნაკისა და პარტიის დამოკიდებულება ექიმ ჟივაგომდე, ეთქვათ პასტერნაკის თარგმანები. და შემდგომ სულ სხვა თემაა, ექიმი ჟივაგოს იტალიაში გამოცემიდან პასტერნაკის სიკვდილამდე. ასევე ძალიან საინტერესოა, ვთქვათ, ისეთი მწერალი როგორიც ხო ხუდასევიჩი, ისეთი პოეტი, რომელსაც ვლადიმერ ნაბოკოვი ჩნევდა, რომ ეს იყო პუშკინის ტრადიციის პირდაპირი გამგრძელებელი. და ხუდასევიჩის ტექსტები ძალიან საინტერესოა, მაგრამ მიაქცია ყურადღება, რომ ყველა ტექსტში, სადაც ეს პირადი მოგონებები იქნება თუ ჩანაწერები, ხუდასევიჩი, სადაც აქებს გორკის, ეს ძალიან სუბიექტურია. იმიტომ რომ როდესაც ხუდასევიჩი ძალიან უჭირდა და მის მეგობარ კრატონ ერთად ცხოვრობდა, გორკი მას რამდენჯერმე დაეხმარა, ასე ვთქვათ, მატერიალურად და
ხოდა ჩემს შეფასებები გორკიზე როგორც მწერალზე უდავოდ გამოწვეული და გამფირვებული გახლავთ პირადი მეგობრული დამოკიდებულებით გორკის მიმართ. თორე გორკი რა ხარისხის და როგორი მწერალი იყო, შეიძლება წაიკითხოთ ნაბოკოვის ან ძალიან ბევრი სხვა წერილის მოგონებებში. კიდევ რამდენიმე მწერალი ჩება ჩვენ სემინარზე სასაუბროდ და იმ შემთხვევაში თუ გეკნებათ კითხვები, სიამოვნებით შევაცდები მაქსიმუმ თქვენთან ერთად გავსაპასუხოთ. დიდი მადლობა ყურადღებისთვის.